მოგესალმებით მეგობრებო. მადლობთ რომ მოგზანდით. ახეში დავიკავეთ უკეთესია. მადლობთ რომ მოგზანდით. მე ვისაუბრებთ სახალხო ჩვენ დღეს ვისაუბრებთ სახალხო მონარქიაზე, როგორც ქრისტიანული სოლიდარობის სახელმწიფო პოლიტიკაზე, როგორც ისტორიულ ჭრილში, ისე დიპლომატიურ ჭრილში, ისე დღევანდელობაზე და ვისაუბრებთ იმ არჩევანზე, რომელიც ჩვენ გჭირდება. რა თქმა უნდა, ევროპა არ არის ეს ის, ასე ვთქვათ, იდეალური, მაგრამ ევროპა არის ერთადერთი, რომელიც საქართველოს ისტორიულად ჭირდებოდა და გვერდით ედგა და ჩვენ ამის არაერთი მაგალითები გვაქვს და მე მინდა, რომ როგორც ქრისტიანული სოლიდარობის საგარეო პოლიტიკური კურსი წარმოვადგინო ამის პასუხად ჩვენი ისტორია, ჩვენი ისტორია, რომელიც იძლევა ჩვენი სახელმწიფოთა არჩევანის შესახებ წმინდა ნინოს მოსვლიდან, პირველი დღეებიდან, პირველი წუთებიდან და როდესაც ჩვენ ნახეთ, თუნდაც აი პირველი რაც იყო, როდესაც გუბაზმეფე მოგდინება მოხდა, ჩვენ ნახეთ ქართველთა კრება, რომელმაც მაინც გადაწყვიტა ბიზანტია და არა გადაწყვიტა არა ირანი და არა აღმოსავლეთი. ეს იყო ჩვენი ასე ვთქვა ცივილიზებული არჩევანი და არაერთი მსგავსი არჩევანი, მხოლოდ ჯვაროსნებთან თანამშრომლობით, ბიზანტიასთან თანამშრომლობით საქართველო მიაღწია იმ წინვალე ოქროს ხანას, რომელიც ჩვენ დაგვიდგა და ეს ნათლად უნდა ითქვას. ჩვენი ესე საბჭოთა ისტორიკოსები ამ მომენტს ფარავენ, მალავენ, თუ რა თანამშრომლობა იყო ქართულ სახელმწიფოსა და მაშინდელ ჯვაროსნებს შორის, თუ რა დიდი შედეგი მოყვა, ასე ვთქვათ, იერუსალიმის ისე ქრისტიანულ წიაღში დაბრუნებას, თუ რამდენად მნიშვნელოვანი იყო ქვეყნისთვის კონსტანტინოპოლის არსებობა, როგორც გზის ევროპისკენ. ეს იყო უმთავრესი და საქართველო მაშინ წარმატებული იყო, მეგობრებო, მოგეხსენებათ, როგორც კულტურულ, ასე ვთქვათ, თეოლოგიურ, სამხედრო განათლების და ყოველგვარ უდიდეს წარმატებებს აღწევდა. მინდა ვთქვა, რომ საქართველოში დაიწყო პირველი რეკონკისტა, რომელიც შემდეგ მოხდა უკვე დასავლეთ სიბერიაში, ესპანეთში, მაგრამ საქართველო განთავისუფლდა პირველი ამ ისლამური უზარმაზარი ტვირთისაგან. ამის შემდეგ მოხდა ასე ვთქვათ ევროპის დასავლეთის განთავისუფლება, მაგრამ საქართველო პირველი იყო. სწორედ ამ ხანებმა მოიტანა ქრისტიანულ სახელმწიფოში აღორძინების დასაწყისი. ჩვენ ესე შეიძლება ბოდიშის მოხდით, მაინც მაგრამ უნდა უთხრათ იგივე ფლორენციას, რომ ჩვენ დავიწყეთ. საქართველოში დაიწყო ქრისტიანული აღორძინების ხანა და ეს გადავიდა შემდეგ ევროპაში. საუკუნეში მაინც განსხვავებაა და ჩვენ ამაზე არ საუბრობთ, მაგრამ ჩვენ თუ წარმატებული პოლიტიკა ვიდა, წარმატებული საგანმანათლებლო, თეოლოგიური, კულტურული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ჩვენ ჩვენ ისტორიაზე უნდა ვისაუბროთ. ისტორიის გარეშე ჩვენ არ გეხნება შედეგები. აქვე უნდა ვთქვათ, გულდაწყვეტით, რომ ჩვენი იერუსალიმი, ჩვენ იერუსალიმის დაცემამ, შემდეგ კონსტანტინოპოლის დაცემამ 300 წლი ჩამოგვაშორდა ქრისტიანულ სამყაროს. შედეგი ყველამ ვიცით, ამ სიგნების შედეგი რაც იყო, რაც იმას ნიშნავს, რომ იყო განსხვავებისა ჩვენსა და ლათინებს შორის, მიუმეტეს მიუხედავად განსხვავებისა ჩვენ და კონსტანტინოპოლს შორის, ეს იყო დიდი კრახი, ეს იყო დიდი ტრაგედია ქვეყნისათვის და თუ რამდენად ძიმე იყო ეს ჩვენ ყველამ ერთად ვიცით. ანუ ქრისტიანული სოლიდარობის პოლიტიკა, როდესაც არ მოქმედებს, ჩვენ ისტორია გვეუბნება, რომ ვარდები ძალიან ძიმე მდგომარეობაში და დღესაც ეს პოლიტიკა არის გასახორციელებელი, დღესაც ეს პოლიტიკა არის შესანარჩუნებელი. არ უნდა შევეგუო ჩვენ რაღაც განსხვავებებს, რომელიც მოდის, კიდევ ერთხელ ამბობ, ევროპა არ არის იდეალური, მაგრამ რაც არის, ის არის საუკეთესო იმ სახელმწიფოთა შორის, რაც ჩვენ ირგვლივ არის. საქართველო არანდროს არ ყოფილა რუსეთის ტერიტორიაც იქნება, მაგრამ პირიქით კი არაერთის მომხდარა. დღესაც გრძელდება საქართველოს მეფეთა არჩევანის რუსეთის ფარულობისკენ გადაგმული ამ ნაბიჯის რუსეთის მხრიდან რევიზია. ისე როგორც თავიდან მე-19 საუკუნეში მათ უარი თქვეს კეთილმეზობლურ ურთიერთობაზე, დღესაც ეს პოლიტიკა გრძელდება და არაფერი არ შეცვლილა. მაგრამ ჩვენ ერთი რამ უნდა ვთქვათ, რომ ესეც თავის გადარჩენის სურვილით იყო. არა მხოლოდ თავის გადარჩენის, უფრო სწორედ სურვილით იყო ნაკანახები, არა მიზანი იყო დაბრუნება ისევ ცივილიზებულ სამყაროში, ისევ ევროპულ სამყაროში, ისევ საგანმანათლებლო კულტურულ სივრცეში, რომელიც არსებობდა.
და მართლაც უკვე დასავლეთში მიღებული განათლების შერაგებული 19 საუკუნის დასასრული თაობამ შეძლო თავისი წინაპრების სურვილის ასრულება და დამოუკიდებლობის მოპოვება. ევროპა მათთვის იყო მისაბაძი ქრისტიანული მორალის, კაცობის, სოციალური სოლიდარობის განმახორცელები ქვეყნების სამყარო. ამ სიტყვებს ევროპის მისამართით ხშირად იმეორებდნენ ნოე ჟორდანია და მისი მეგობრები. მათ, მაგრამ მათ ზედმეტაში ჯეროდათ რუსული დემოკრატიისა და სოციალისტური მიმდინარეობების სამწუხაროდ ქრისტიანულ მორალზე და სოლიდარობაზე უარის თქმა და ნაცვლად ამისა ფსევდოდემოკრატიული სოციალისტური თანასწორობის იდეების შემოჭრა, რომლითაც მოტკუდა უამრავი ნათელი გონების ნიჭიერი ადამიანი, გამოიწვია ევროპაში უდიდესი სამხედრო პოლიტიკური კატასტროფები. ადამიანების სიცოცხლებს საერთოდ დაკარგა ფასი, არათუ დაცული ყოფილიყო დემოკრატიის და თანასწორობის იდეები. ამით მე იმის თქვა გვინდა, როდესაც ევროპაც ამბობს ქრისტიანულ სოლიდარობაზე უარს, იგებს ძალიან მძიმე შედეგებს. მათ შორის საქართველო არაერთხელ აღმოჩნდა ამ ვახანალიაში, ამ უბედურებაში და ჩვენ 150,000-ზე მეტი ადამიანი დავკარგეთ 21-დან 41-მდე და შემდეგ უკვე ომის პერიოდში ჩვენ გვახსოვს თუ რა მძიმე ზიანი მიიღო საქართველო. მიუხედავად მონარქთა მძიმე შეცდომებისა, რაც იყო ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი კატასტროფებისა, მაინც მინდა მივაქციო ყურადღება თუ რამდენად ღირსეულად იქცეოდნენ ისინი ამ ძერბელობის ჯარს. საერთოდ ქართველი მონარქები ამით გამოირჩეოდნენ. მოგეხსენება დავით აღმაშენებელი თავისი ხელით უვლიდა ავადმყოფებს სავადმყოფოებში. ასევე აი რუსეთის იმპერატორის ოჯახი მთლიანად სუყვადა მუშაობდა წითელ ჯვარში და აი ძიმე დაჭრილ მეომრებს ისინი ეხმარებოდნენ, რაც შეეძლო და როგორც შეეძლო. შემიძლია ვთქვა, რომ ინგლისის დედოფალი შრომობდა როგორც ჩვეულებრივი მძღოლი. შეგვიძლია გავაგრძელოთ საუბარი იმაზე, რომ იგივე ცხენზე ამხედრებული დანიის მეფე, როდესაც ოკუპირებული იყო დანია, მთელი ესე ვთქვათ ამუნიციით გამოდიოდა, რომ ეთქვა გერმანელებისთვის, რომ ის არ ეგუებოდა და არ შეეგუება გერმანიის მიერ დანიის ოკუპაციას. და ასე შემდეგ უამრავი მაგალითი შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამეფო ხელისუფლება მონარქები აზრებდნენ წინააღმდეგობის მაგალითს თავის თითეულ მოქალაქეს და თითეულ ადამიანს, რათა მათ წინააღმდეგობა გაეწიათ. მაგრამ კიდევ ერთხელ ეს მხოლოდ იმიტომ მოვიტანე ეს მაგალითები, თუ რა ზიანი მოაქვს მსოფლიოსათვის და საერთოდ საზოგადოებისთვის ქრისტიანული სოლიდარობის პრინციპებზე უარის თქმას, მხოლოდ და მხოლოდ ამ მომენტები და გამომდინარე. მაგრამ ეხლა ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, თუ ამ ძალისხმევით რა შესაძლებლობა გვეძლევა, რამდენი პარტნიორის მოძებნა შეგვიძლია, რამდენი ადამიანის მოკრება შეგვიძლია ჩვენი პრობლემების ირგვლივ, საქართველოს პრობლემების ირგვლივ. და საქართველოს არა აქვს მარტო პრობლემები, მეგობრებო, მე მინდა ვთქვა, რომ ეს პრობლემები, რაც საქართველოს აქვს, ჩვენი ბრალია, ჩვენი დანაშაული. საქართველო არის მსოფლიოში ერთ-ერთი უმდიდრესი ქვეყანა და ჩვენ ვალდებულები ვართ ჩვენი სიმდიდრე გამოვიყენოთ ქვეყნის სასარგებლოდ, ხალხის სასარგებლოდ და ვიღბაძოთ. სწორედ ამაშია, ჩემი აზრით, ამაში მდებარეობს ის მდგომარეობს ის მომენტი, რასაც მე ვთვლი კონსტიტუციური მონარქიის შინაარსად. აი ზუსტად ის, რაც არის ნათქვამ პატრიარქის მიერ, ძალიან ლაკონური, ძალიან ჭკვიანური სიტყვა: მეფე მეფობს, მაგრამ არ მართავს, რაც პოლიტიკურ ენაზე ნიშნავს. მეფე არის მფლობელი სახელმწიფოს მიწის, ჰაერის, წყლის, საზღვრებისა და საზღვაო აკვატორიის, მაგრამ ის არ განკარგავს და არ მართავს. ეს ფორმულა ეფექტურად იმუშავებს იმ ჯერზე, როდესაც მორიგი თავზეხელაღებული ჩინოვნიკი საქართველოს სტრატეგიული ობიექტების ეროვნული სიმდიდრის თუ მიწის არაჯეროვნად უპატივცემულოდ მოპყრობას თავხედულად მოპყრობას გადაწყვიტავს. აი დავუშვათ ეროვნული ქონების ერთ ლარში ხელშეჩაგდების მიზნით, ან ოქროს საბადოების, ან სხვადასხვა. უნდა აუცილებლად ითქვას, რომ ერთადერთი ის უფლებასაც იხედებს გვევანდელის ხელისუფლება რუსეთთან აგრესიასთან მიმართებაში, ეს არის დუმილის უფლება. ასეთი მოქცევის უფლება, რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ჰქონდეს კონსტიტუციურ მონარქს. რა თქმა უნდა, ეს უმძიმესი პოზიცია იქნება რუსეთთან ტერიტორიული მთლიანობის საკითხზე
დავა, რადგან მეფე იქნება ტერიტორიული ქიანობის გარანტიც ამავე დროს, როგორც სტაბილურობის ისე კონსტიტუციონალური გარანტიის ვალდებულება მას შექმნა. რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციის პირობებში ამ ფუნქციის შესრულება უმძიმეს თვითს წარმოადგენს და იარსებები გაუნათლებელი პროვოკაციული ძალები, რომლებიც უნდათ შეეცდებიან არსებულ პირობებში ბრალდება უმაღლეს ხელისუფლებაზე, ამ შემთხვევაში კონსტიტუციურ მონარქიაზე გადაიტანონ, როცა ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არაფერი არ გაკეთებულა ამ მიმართულებაში, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ ცალკე, ასე ვთქვათ, გონისძიების მოწყობას, ჩვენ გვიდა საზოგადოება საუბრსნათ, თუ რა უპირატესობა აქვს, პრივილეგიები აქვს საქართველოში კონსტიტუციურ მონარქიას, რა პრივილეგიები აქვს ეს ჩვენ გარკულად, რა ურთიერთობები აქვს ბაგრატიონებსა და რომანოებს შორის, რომ რუსეთის ის სამი იპოსტაზი, რომელიც დღეს არსებობს, ესე იგი დე ფაქტო ხელისუფლება, საპატრიარქო და იმპერიის საიმპერიო კარი, ან მონარქია, აქედან ესე იგი ორი არის დანგრეული, ეს არის საიმპერიო ხელისუფლება და საეკლესიო ხელისუფლება, რომელიც ფაქტობრივად დღევანდელ ხელისუფლებას, რომელიც 1917 წელს გადატრიალებით არის მოსული, ისეც ფაქტობრივად უკანონო ხელისუფლება რუსეთში. ამიტომ ჩვენ გვაქვს გარკვეული, ესე იგი ლოგიკური, პოლიტიკური მიზეზები იმისთვის, რომ რუსეთს ვედაოდ გარკვეულ საკითხებზე და ამაზე ცალკე გვექნება აუცილებლად კონფერენცია და ეს მნიშვნელოვანი იქნება. გარდა ტერიტორიული მთლიანობის გარანტისა, პრეზიდენტი რა თქმა უნდა იქნება სტაბილურობის გარანტი, კონსტიტუციური მონარქი იქნება სტაბილურობის გარანტი, ადამიანების უფლებების დაცვის გარანტი, შეიარაღებული ძალების ოფიცერთა და ჯარისკაცთა დამცველი და მათი უფლებების გარანტი. ჩვენ შეგვეკითხებიან, მაგალითად აფხაზები და გვეკითხებოდნენ, თუ რა შეიძლება მივცეთ აფხაზეთს, როდესაც მას, ესე ვთქვათ, ისედაც აქვს დამოუკიდებლობა. ამაზე პასუხი ჩვენ ძალიან მარტივია, მათი დამოუკიდებლობა არის ჭკალებში, რა თქმა უნდა, და მეც ასე ვიგულისხმე. ჩვენი პასუხი მარტივია, მათი სტატუსი იქნება სამთავრო. რაც შეეხება სკიმალს, დავით სოსლანის შთამომავლებთან, მათ ვერ ექნებათ ისტორიული პრეტენზიები და ეს უკვე ცალკე მოლაპარაკების თემაა. მაგრამ აქ არის ერთი საკითხი, აქ ჩვენ ვიცით, რომ სინამდვილეში არც აფხაზები, არც სკინვალის ხელისუფლება არ არის დამოუკიდებელი და მაგრამ ჩვენ ესე ვთქვათ, იდეალური ვარიანტი ავიღეთ, თუ კი ისინი ამ მოლაპარაკებებზე წამოვიდნენ, ჩვენ ყოველთვის ვიქნებ არგუმენტი და იმედია, რომ იმ ძაღლებს ისინი დააბავენ, ვინც ეს ძაღლები არ უშვა და ჩვენ პირველ რიგში მათთან უნდა ვქონდეს ეს ურთიერთობები. კონსტიტუციური მონარქის იდეა ძირშივე კლავს კრემლის პროვოკაციულ ბოროტ ჩანაფიქს, იდეურ საფუძვლებს, იბერიული კავკასიური ხალხების ერთმოთხოვნი ადამიანების ერთმანეთზე გადამტერებას. კონსტიტუციური მონარქია ამარტივებს სახელმწიფო მართვას, აიაფებს და თავს აგვაცილებს არაერთ სახელისუფლებო კატაკლიზმის, ეგრეთ წოდებული არჩევნების დროს მომხდარ დანაშაულს. დანაშაულს კი მოგეხსენებათ, უამრავი ფორმა აქვს, რადგან საქმე გვაქვს ხელისუფლების უზურპაციის არაერთ მცდელობასთან საქართველოში, რაც ნიშნავს ფაქტობრივად სახელმწიფოს ძარცვა განადგურებას ადამიანების ჩაგვრას. კონსტიტუციური მონარქის საჯარო სააჯო კარი, ანუ მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკური სააჯო კარი, ანუ სასამართლო სისტემა, ანუ მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკური სოციალური უკანონო დევნის ადამიანთა მიმართ კორუფციული გარემოების შესაჩერებლად საზოგადოების გარდაჭერისათვის უნდა იარსებოს სამეფო მოსამართლემაც 5-7 მოსამართლეს ოდენობით, რასაც რაღაც საშუალო კონსტიტუციურ სასამართლოსა და უზენაეს სასამართლოში, უფრო კონსტიტუციურ სასამართლო იქნება, ესე საზოგადოების მოლაპარაკების საკითხი და საგანი უნდა იყოს. მეფე არ ერევა სახელმწიფოს საშინაო პოლიტიკაში, არ გამოთქვამს თავის შეხედულებებს და ამიტომ ხარს არ უჭერს არცერთ პოლიტიკურ ძალას. მეფეს და მის ოჯახს არ აქვს უფლება იყოს პოლიტიკაში, ჰქონდეს ეკონომიკური ინტერესები, აწარმოებდეს ბიზნესს. ის ვერ ჩაერევა ბიზნეს ურთიერთობებში, მისი სასამართლოს ჩათვლით. ტახტზე ასვლის წინ ხალხსა და მონარქს შორის ფორმდება ხელშეკრულება, რომელშიც განსაზღვრული იქნება მონარქის უფლება მოვალეობები. აი ეს წესი, რომელიც თუ ჩვენ გვინდა სოლიდარობის საზოგადოება შეიქმნას, სამკვეყანა, თუ ჩვენ გვინდა რაღაც საყრდენი და ფუნდამენტი შეიქმნას, ალბათ აი ეს მომენტები უნდა იქნეს გათვალისწინებული. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მონარქი იყოს ჩართული რაიმე კომერციულ საქმიანობაში. ეს ძალიან ცუდად აისახა და კიდევ უფრო ცუდად აისახება მომავალში ასეთი მოვლენები. საყოველთაო კეთილდღეობის საზოგადოების შექმნის იდეა არ არის ახალი.
ევროპა ამ წელს დაიარა უკვე მეორე მსოფლიოს შემდეგ. ამ ეკონომიკური პროექტის საოცრებო შემადგენელია მეორე შანსის სტარტაპების პროგრამები, რომელიც ჩვენში არ მუშაობს, რადგან იქ ბანკირთა მხარდამჭერ პროექტებათაა ცნობილი. ეს საკითხი რამდენად უნდა იყოს მონარქის და ამგვარი ცენტრალიზებული ფონდის შექმნაში რამდენად უნდა მიიღოს მონარქმა მონაწილეობა, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა სარისკო, მაგრამ მნიშვნელოვანი საკითხი, რამე თუ არ მოხდეს ამ ფონდების მიზანმიმართულად გარკვეული, მხოლოდ გარკვეული წრეებისთვის მომსახურება. ის როგორც დამოუკიდებელი ნეიტრალური პიროვნება უნდა იყოს თვალე ჩართული ამ ფონდების საქმიანობაში. თუნდა მინდა ვთქვა, რომ მსოფლიოს მრავალი მონარქი არის სხვადასხვა ფონდების ხელმძღვანელი და მათთან ეჭვი არ მისულა. ჯანდაცვის ძალიან ბევრი პროექტებია, ღარიბ ბატონთა დახმარების ბევრი პროექტებია, სოციალური მშენებლობის ბევრი პროექტებია. აი ჩვენთან საქართველოში ცოტა ეს რთულდება ყოველთვის და ამიტომ მაინც საზოგადოებას მოუწევს ამ თემაზე მსჯელობა. პრინციპში, რასაც ჩვენ ლაპარაკობთ, დღევანდელი მსოფლიო პოლიტიკა თანდათან იცვლება. იცვლება დამოკიდებულება მონარქებისადმი. თუ გუშინ იყო ძალიან მწვავე დამოკიდებულებები, დღეს ეს პოლიტიკა ფაქტობრივად გამოიწვია ალბათ ამერიკის შეერთებულ შტატებში გარკვეულმა ცვლებამ. დღეს მონარქებს მეტი მხარდამჭერი ყავს მსოფლიოში, მემარჯვენე ძალები თანდათან ძლიერდებიან და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ისინი დაძლევენ ამ კრიზისებს. პრინციპში დღეს აი როგორი მძიმე სიტუაციაა, იგივე დიდ ბრიტანეთში, მაგრამ მონარქია ცდილობს შეინარჩუნოს დიდი ბრიტანეთის ერთიანობა, იგივე ხდება ესპანეთში და აქაც სამეფო ხელისუფლება ამას ახერხებს, იგივე ხდება პირდაპირ ვთქვათ ასეთ იმაში ბელგიაში. ბელგია ფაქტიურად ორი სახელმწიფო მოგეცნათ, ვალონია და ფლანდრია, მაგრამ იმის გამო რომ იქ არსებობს სამეფო ხელისუფლება, ეს შეინარჩუნება ხდება. ამიტომ ესეც უნდა გავთვალისწინოთ ჩვენ დღევანდელ პოლიტიკაში, სამეფო ხელისუფლებები თუ როგორ ძლევენ ამ კრიზისებს. და ამავე დროს უნდა ვიცოდეთ, რომ იგივე აი ეს პატარა ქვეყნები ხო უფრო ძლიერები არიან, სოციალურად უფრო წარმატებულები არიან ბევრად, ვიდრე ისეთ უძლიერეს ქვეყანა, როგორც მაგალითად არის საფრანგეთი ან გერმანია. უფრო ძლიერია ჰოლანდია, წარმატებულია, რა თქმა უნდა მონაკოზე და ახლა ლუქსემბურგზე არ არის ლაპარაკი და შვედეთზე, მაგრამ უფრო ძლიერები არიან, წარმატებულები არიან, რამე თუ თითოეული მონარქი თავის ვალად თვლის, რომ ემსახურებს თავის თითოეულ მოქალაქეს. აი ეს არის განსხვავება აი პოლიტიკანების მაინც სახელმწიფოსგან. მსოფლიო საზოგადოება დღეს უნდა ვთქვათ, რომ აღარ აპირებს თავის მოწყობას სრულ ინფორმაციები, სრულ ასე ვთქვათ პოლიტიკურ ეკონომიკით. ამერიკის შეერთებული შტატები აღმოჩნდა როგორც ყოველთვის ლიდერია ამ საკითხით. ჩემთვის განსაკუთრებით ბევრი თქმელი და მნიშვნელოვანია იყო ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის საქართველოში ვიზიტი. მაიკ პენსის ვიზიტის დროს მისი არაფორმალური, არაპოლიტიკური მისვლა სიონის ტაძარში. რამე თუ მსგავსი საქციელი ჩვენ საქართველოში არ ჩაუდენიათ, ის ჩვენ სიწმიდეებს მიეახლა და რაღაცა იმ ყოველთვის, როცა ჩამოდიოდნენ პრეზიდენტები, მაღალჩინოსნები, აქ იყო რაღაც ძალიან ისეთი შეხვედრები, მათ შორის საპატრიარქოში, ეს იყო ძალიან არაფორმალური, ადამიანმა როგორც რიგით მომორწმუნენ, ისე მოინახულა სიონის ტაძარი. სიონის ტაძარი ჩვენთვის, ჩემთვისაც და ჩვენი მეგობრებისთვისაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ ეროვნული მოძრაობა მეოცე საუკუნის ბოლოს, ეროვნული მოძრაობა სწორედ სიონის ტაძრიდან დაიწყო და უამრავი ჩვენი მეგობარი ამ ტაძრის მრევლი იყო. ბევრი ელოდა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს კონსერვატიული მოძრაობა თანდათან ჩაქრებოდა, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია უკანასკნელი გამოკითხვების შედეგი ვთქვათ, რომ პირიქით ეს იმატებს და თუკი ესე იგი არჩევნების მომენტში ის არ აჭარბებდა 48%, ეს უკვე 50%-ს გადააჭარბა და ის წარმატებულად შედგა და შეგვიძლია შედგა არამარტო ამერიკის შეერთებულ შტატებში, არამედ თავის ესე იგი პოლიტიკური სულისკვეთება მან გამოცა აღმოსავლეთით, როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ ევროპას. ასე რომ ჩვენ სულ მცირე არ აღმოჩნდებით განსხვავებულები იმ მსოფლიო ტრენდისაგან, რომელიც დღეს აისახა პოლიტიკაშიც. ამიტომ ბატონებო, მე ამ ესე ვთქვათ ჩემი გამოსვლის დასასრულში მინდა ვთქვა კიდევ ერთხელ გავიმეორო, საქართველო მდიდარი ქვეყანაა და ჩვენ უნდა შევძლოთ მისი რესურსებით სამართლიანი და სწორად სარგებლობა. უსურვებ თითოეულ ქართველ მშვიდობას და წარმართებას კეთილ საქმეში. ჩვენ დარწმუნებული ვართ, გავიმარჯვებთ. ქრისტიანული სოლიდარობის სახელმწიფო
ჩვენც ისევე გვჭირდება, როგორც ჩვენ მეგობრებს დასავლეთში. თუ დასავლეთი წაიქცა, ჩვენი ისტორია გვეუბნება, რომ ჩვენ წავიქცევით და ჩვენც ისევ სიკვდილეში დავრჩებით. მადლობთ ყურადღებისთვის. ბატონო.